მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ჩატარდა ეროვნულ ბანკში მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მორიგი შეხვედრა და დაპირებისამებრ ყოველი შემდგომი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შეხვედრის შემდეგ გაიმართება ბრიფინგი. ეს არის შესაბამისობაში ეროვნული ბანკის კომუნიკაციის გაძლიერების პოლიტიკასთან. და აი დღეს არის მეორე ბრიფინგი, რომელსაც ვატარებთ ამ კომიტეტის შეხვედრის შემდეგ. თქვენ უკვე დაგირიგდათ ინფორმაცია დღევანდელი გადაწყვეტილების შესახებ. და გადაწყვეტილება იყო არის ასეთი, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით შემცირდა და შეადგენს 6.15%. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გადაწყვეტილებას ვიღებთ ინფლაციის მომავალ მაჩვენებელზე დაყრდნობით, არსებული პროგნოზებით, რომელიც ხელმძღვანელობაში იღებს ყველა ბოლო ინფორმაციას, რომელიც დღესდღეობით გვაქვს, მოსალოდნელია, რომ ინფლაცია დაბალი იქნება შემდგომი კვარტლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე, ეს იძლევა პოლიტიკის განაკვეთის შემცირების შესაძლებლობას. არსებული პროგნოზით მიზანშეწონილია გაგრძელდეს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივი გამოსვლის პროცესი. სხვა თანაბარ პირობებში მოსალოდნელია, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი საშუალოვადიან პერიოდში 6%-ამდე შემცირდეს. მაგრამ ისევ და ისევ ეს არ არის არანაირი, ასე ვთქვათ, წინაპირობა, ან კიდე ვალდებულება და შემცირების ტემპი და შემდგომ თუ როგორ მოხდება შემდგომ საპროცენტო განაკვეთის სრულება დამოკიდებული იქნება მომავალ პროგნოზებსა და ინფორმაციებზე. მონეტარული პოლიტიკის შემდგომ მიმოხილვაში, რომელსაც ეროვნული ბანკი გამოსცემს, ასევე იქნება მოცემული ის მრუდი პოლიტიკის განაკვეთისა, რომლის პროგნოზებასაც ჩვენ ვაკეთებთ და რომლის გამოქვეყნება დავიწყეთ დაახლოებით ორი თვის წინ და აი მასზე დაკვირვებაც ვფიქრობ თქვენთვის საინტერესო იქნება. ახლა რა იყო ის ფაქტორები, რომელმაც განაპირობა დღევანდელი გადაწყვეტილება? ძირითადად ეს იყო ის, რომ ეკონომიკური აქტივობის დასკვნას ხელს უშლის საგარეო სექტორი, თუმცა შედარებით გააქტიურებულია შიდა და საგარეო ინვესტიციები. ჩვენ ასე ვთქვათ, წინა პროგნოზების დროს ჩვენი გათვლებით ზრდა მოსალოდნელი იყო დაახლოებით 3%, ხოლო დღესდღეობით ეს პროგნოზი არის 3.5%, ის რასაც ველოდებით. ამ პროგნოზში განსაკუთრებული მნიშვნელობა მშენებლობის სექტორის დადებითი წვლილი, ასევე ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობის პოზიტიური ეფექტები. გარდა ამისა, ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გაზრდას და შეცვლას ამავე დროს ხელი შეუწყო იმან, რომ დაგეგმილმა ფისკალურმა სტიმულმა და ინვესტორთა განწყობის გაუმჯობესებამ და ინვესტიციების და მოხმარების ზრდის გაზრდის პერსპექტივამ. ამავე დროს ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით მონეტარული პოლიტიკის გადაცემას ფინანსურ ბაზრებზე და აი ამ გადაწყვეტი ამ დაკვირვებასაც და მიღებულ ინფორმაციას და ანალიზს ვითვალისწინებთ ჩვენ გადაწყვეტილებაში. აი ეს იყო ეს ძირითადი ფაქტორები, რომელმაც განაპირობა დღევანდელი გადაწყვეტილების მიღება.